რადიო. მშვიდობისა ტალღაევ 102.4 საზოგადოებრივი რადიოა პირდაპირ ეთერში და ჩვენ ვიწყებთ პროექტს სახელწოდებით ხაზის რადიო. დღეს პარასკევია, დღეს ნინო დათუკიშვილი გმასპინძლობთ ამ სტუდიაში, რომელსაც გამარჯობა, მოგესალმებით. და მასთან ერთად მოგესალმებით მეც ეკა ვარ ტალახაძე. თქვენთან ერთად ვიქნებით სრული 45 წუთის განმავლობაში ამ ტალღაზე და შესაბამისად ველით კიდეთ თქვენ ზარებს ინტერესის შესაბამისად. ნინო ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემასაც მოგვახსენებს და სტუმარსაც მე უბრალოდ გეტყვით რომ პირდაპირ ეთერში ჩვენი კომუნიკაციის საშუალება რა თქმა უნდა არის ტელეფონი ნომრებით 240 91 92 ან 240 92 92. დღეს ისტორიით განსაკუთრებულად დაინტერესებულ ადამიანებს ვიწვევ ჩვენს დისკუსიაში, დიალოგში და ასე რომ ველი თქვენ ზარებს. ხაზის რადიო. პარასკევი. ჩვენ საინტერესო დროში გვიწევს ცხოვრება. იცვლება დრო და ვიცვლებით ჩვენც, მაგრამ უცვლელი რჩება თავარი. ნინო დათუკიშვილი. ხაზის რადიო. ძალიან საინტერესო ეპოქაზე და ძალიან საინტერესო თემაზე მოგვიწევს დღეს ჩვენ დიალოგი ჩვენ სტუმართან ერთად. ცოტა ხნის წინ ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე აღნიშნეთ ჩვენ და გამორჩეულად ამ პერიოდში სწორედ რომ ჟურნალისტების და დანარჩენი საზოგადოების ყურადღება მეტწილად ისტორიის იმ ფურცლებისკენ მიეპყრობა ხოლმე, რომელიც მეტნაკლებად რა თქმა უნდა ვიცით, მაგრამ სულ საკვლევია, სულ სამსჯელოა. მუდმივად ეკეთებათ გასაკეთებელი და დღეს ძალიან საინტერესო. ხო, აი ჩვენი ეპოქა ნამდვილად არის საინტერესო იმ კუთხით, რომ ეს არის ერთგვარი გზაგასაყარი, ჩვენ თვალწინ ფაქტიურად დასრულდა ერთი ცივილიზაცია და დაიწყო მეორე და აი სრულიად განსხვავებულია, რომელშიც უნდა მოვძებნოთ საკუთარი ადგილი, ხო? მოგეხსენებათ, ხა ძირეულ ცვლილებებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი, იქნება ეს ცნობიერების, თქვა, ცვლილება, ფასეულობათა სისტემის გადახედვა, თუ ძველი იდეოლოგიისგან განთავისუფლება და ასევე ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საქართველოს საუკუნეების განმავლობაში იყო რუსეთის იმპერიის მიერ დაპყრობილი ქვეყანა და ფაქტია, რომ უკანასკნელი საუკუნეების ისტორიის მანძილზე თავისუფლების, დამოუკიდებლობის, მოპოვების გზაზე ჩვენი ძირითადი ორიენტირი ერთის მხრივ იყო რუსეთთან როგორც დამპყრობელ ქვეყანასთან ფარული თუ აშკარა დაპირისპირება, მეორეს მხრივ კი საკუთარი თავის, რაობის, იდენტობის ძიება და დამკვიდრება. აი ამ პროცესის გასაანალიზებლად ალბათ საინტერესოა მართლაც ეკა წარსულში დაბრუნება და იმ ნაციონალისტური იდეების გახსენება, რომელიც საქართველოში მე-19 საუკუნის მიწურულს გულისხმობს, ოღონდ და მე-20 საუკუნის დასაწყისში არსებობდა. ისიც უნდა ითქვას, რომ ზოგადად მე-19 საუკუნის სამეცნიერო ლიტერატურაში ნაციონალიზმის ეპოქის სახელითაც კი მოიხსენიება. ერნესტ გელნერის სიტყვით კი ნაციონალიზმი უმთავრესად პოლიტიკური პრინციპია და მისი მიზანია პოლიტიკური დამოუკიდებლობის მოპოვება. ხა თვითონ ნაციონალიზმზე და არსებობს უამრავი თეორია არსებობს ნაციონალიზმისა, თუმცა აი დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ თემაზე ქართული ნაციონალიზმი 1890-1921 წლებში. აი ამ საკითხებს იკვლევს ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, ისტორიკოსი, შეიძლება ითქვას ისტორიის ფილოსოფოსი ნუკრი შოშიაშვილი და მე მინდა მას მივესალმო. ბატონო ნუკრი, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე ვფიქრობ ჩვენი მსმენელის ის აუდიტორია, რომელიც ისტორიაში კარგად ერკვევა და შესაძლოა ჩვენზე მეტიც იცის ამ შემთხვევაში მე და ნინოს ვგულისხმობ, უკვე იმ ეპოქის იმაში გაეხვა მან
მანტიაში, მაგრამ ამიტომაც არის ხოლმე შესავალი სიტყვა, რომ განვაწყოთ ჩვენი მსმენელი, როგორც მოსასმენად, ასევე ჩვენთან დასაკავშირებლად და კიდევ ერთხელ შევახსენოთ ეკა ტელეფონის ნომრები. 240 ან 240 ნინოს შესავალ სიტყვაში რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი იყო დღევანდელი გადაცემის თემისა, თუმცა მე ვფიქრობ თავდაპირველად აუცილებლად უნდა განვმარტოთ, რატომ ავიღეთ წლები 1890-1921, იმიტომ რომ ეს უკვე მიზანმიმართულად ჩარჩოში სვამს იმ თემას, რაზეც ჩვენ აქცენტი უნდა გავაკეთოთ. პრინციპში იმიტომ რომ სწორედ 1890-იან წლებში საქართველოში ყალიბდება პარტიული ცხოვრება, აქამდე მაინც უფრო კულტურულ ნაციონალისტთან აგვაქვს ჩვენ საქმე, ვიდრე პოლიტიკურ ნაციონალისტთან და ჩემი ესე იგი ინტერესის საკითხი იყო სწორედ პოლიტიკური ნაციონალიზმის საკითხი. თუმცა უნდა ითქვას, რომ ვერ ესე იგი ჩვენ როდესაც ვეხებთ აი ამ წლებს უნდა გადავხედოთ მცირედი მაინც წინა პერიოდი, იმიტომ რომ ნაციონალიზმის თეორიები სწორედ შეიქმნა მე-19 საუკუნის დასაწყისში და არა მის ბოლოში და მთავარ ესე იგი მოაზროვნეს სწორედ აი ამ პერიოდის გამოყოფდი. ეს არის ფრანგი ესე იგი მოაზროვნე ერნესტ რენანი, რომელმაც მოკლედ ესე იგი ჩამოაყალიბოთ განსაზღვრა ერი როგორც ყოველდღიური სოლიდარობა, ანუ არა საერთო წარმომავლობა, არამედ ის რომ პოლიტიკური ზრუნვა ყოველდღიურად ხდება ამ საზოგადოების მიერ, ესეთი ნაციონალიზმს უწოდებენ სხვანაირად სამოქალაქო ნაციონალიზმს და მეორე მოაზროვნე ეს არის გერმანელი ჰერდერი, ჰერდერის დოქტრინა მე-19 საუკუნეში ცნობილი დოქტრინა, რომლის მიხედვითაც ერი არა შეიძლება არ იყოს ყოველდღიური პილაბიცეთი, მაგრამ ერი არის საერთო წარმომავლობის ესე იგი სოციალური ერთეული, ხო? საქართველოში ნაციონალიზმის კონცეფციები, ხო? ილია ჭავჭავაძის თერგდალეულების პროექტი კონდათ შემოვიდა ჰერდერის დოქტრინა. ესე იგი ეს არ არის მარტო ორი ინტელექტუალური ტრადიციის განსხვავება. ეს არის პირველ რიგში ისტორიული ტრადიციის განსხვავება, რატომ? იმიტომ რომ საფრანგეთში სახელმწიფო და ეთნიკური ჯგუფი გაცილებით ადრე ჩამოყალიბდა ერთ საზღვრებში, ხო? ხოლო გერმანიაში იყო დაყოფილი. საქართველოსაც რო გადავხედოთ, საქართველო იყო დაყოფილი და შესაბამისად რენანის დოქტრინა თლათ ვერ ერგებოდა ჩვენ რეალობას. ჩვენთან უფრო საჭირო იყო არა პოლიტიკურ თეორიებზე და პოლიტიკურ ესე იგი ნარატივებზე აგვეგო ჩვენი ნაციონალიზმი, რამდენადაც აგვეგო უფრო საერთო წარმომავლობის კულტურის საკითხებზე, რაზეც პრინციპში რო გადავხედოთ თერგდალეულების საქმიანობას, არის ესეთი მკვლევარი ნაციონალიზმის ანდერსონი, რომელიც ამბობს, რომ ერი არის წარმოსახვითი საზოგადოება. ანუ ერის თვითონმა თუ არ წარმოისახა თავი, წარმოიდგინა თავი როგორც ამ ერთობის წევრმა, მაშინ ის ერი არ არსებობს. იმის მიუხედავად არის თუ არა ეს ესე იგი საზოგადოება ერთი წარმომავლობის. ამიტომ ეს ერთიანი წარმოდგენების შექმნა დაიწყო სწორედ თერგდალეულებმა. როგორ? კი ბატონო, უკაცრავად ბატონ ნუკრი რო გაწყვეტნეთ, მე უბრალოდ მინდა ჩვენს მსმენელებს ილიას ფრაზა ერთი ციტატა შევახსენო. 1852 წელს ნაპოლეონ მესამის თაოსნობით პოლიტიკაში წამოიწია ეგრეთ წოდებულმა ეროვნობამ, ნაციონალობამ, გვარტომობამ ერისამ. ეს ნაციონალობა ზოგან ძველი შეიმოსა, იტალიაში იტალია გააერთიანა, გერმანიაში გერმანია და ამ სახით დაგსაქსულ ერს ერთის გვარტომობისა ერთად მოუყარა თავ-თავის ადგილას თავიო. ხო, აი ესეთი ფრაზა ხვდება ილიასი და ისიც აღსანიშნავია ილია ამის შემდეგ აყალიბებს ქართული იდენტობის სამნიშანს, ეს ყველამ ვიცით ჩვენს მამული ენა სარწმუნოება, ხოლო მათი ახლა თერგდალეულთა როგორც ცნობილია, მე ხა უბრალოდ მინდა შევახსენო რადიო მსმენელებს, ეს არ იყო თქვათ დამოუკიდებლობის მოპოვების ნამდვილად პროექტი. ეს იყო აი იმ არსებულ გარემოში, არსებულ რეალობაში გარკვეული ავტონომიის მოპოვების სურვილი უფრო ალბათ, ხო? ვიდრე რაც იქნებოდა რაღაცა ეტაპი დამოუკიდებლობისკენ სვლისა, იმიტომ რომ მე ასევე მინდა შევახსენო ილიას სიტყვები, რომ ჩვენო შეუძლებელის მოთხოვნითო შესაძლებელსაც ვერ მივაღწევთ.
თუ რაღაცა ისეთი ეს ფრაზა იყო, ეხლა ზუსტად ვერ მომძებნე გამოწერილი ქონდა. ისე რა კარგია ნინო, რომ სწორედ ეს პერიფრაზი მოიშველიეთ ახლა თქვენ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ჩვენი ვიდრე ის გაიშლება ჩვენი დისკუსია ძალიან საყურადღებოა თავად ნაციონალიზმის როგორც იდეოლოგიის და ტერმინის არსი, რას გულისხმობდა საწყისშივე და შემდეგ უკვე აი მას შემდეგ რაც ევროპაში გაიდგა ფესვი და მოვიდა ჩვენ ამადეც, ანუ გულისხმობ საქართველოს, რამდენად სახეცვლილად მოვიდა მისი იდეოლოგიის თვითონ შინაარსი და როგორ გვესმის ჩვენ დღეს ნაციონალიზმი უკვე ამ ეპოქაში ამ რეალობაში. ანუ რთული საკითხია ეს, მაგრამ საფრანგეთის ესე იგი როდის ხდება ნაციონალიზმის მთავარი ესე იგი განსაზღვრელი, ხო? როდესაც სამეფო ლეგიტიმაცია, რომელიც იყო აგებული ღვთაებრივ ესე იგი ღვთისნიარ მეფის იდეაზე, იცვლება სხვა ლეგიტიმაციის წყაროთ. ეს სხვა ლეგიტიმაციის წყაროთ აღმოჩნდა ხალხის ნება. ვინ არის ეს ხალხი? აი მაგაზე იყო საუბარი და საფრანგეთში ეს ხალხი აღმოჩნდა ფრანგი ხალხი და ვინ იყო ეს ფრანგი ხალხი? ესა მესამე ფენა, მესამე წოდება, ხო? აი სწორედ ამის შემდეგ ნაციონალიზმი ხდება ერთ-ერთი განსაზღვრელი. თუ კი ლეგიტიმაციის წყარო არის ხალხი, ესე იგი სახელმწიფო უნდა შეიქმნას აი ამ ხალხს. იმიტომ რომ ჩვენ თუ დავაკვირდებით როგორი იყო სახელმწიფოების სტრუქტურა საფრანგეთის რევოლუციამდე, ეს იყო რაღაც ფეოდალური სახელმწიფოები, რომელიც ძირითადად ორიენტირებული იყო არა იმდენად ეთნიკურ იდენტობებზე, რამდენად მაგალითად ფეოდალსა და მონარქს შორის ლოიალობის საკითხზე, ან პირიქით სეპარატისტულ საკითხებზე, ხო? აქ ეთნიკურობა იმდენად დიდ როლს არ თამაშობდა. აი მოდით ახლა დეხდას თუმცა თამაშობდა რა თქმა უნდა გარკვეულწილად, მაგრამ უნდა ითქვას რომ თავდაპირველად ჩვენ ლიბერალიზმი ესე იგი საფრანგეთის რევოლუციის დროს წარმოიშვა როგორც ლიბერალური ნაციონალიზმი. ანუ ნაციონალიზმის იდეა თავდაპირველად იყო დემოკრატიული პრინციპი. ცოტა მოგვიანებით, როდესაც გერმანიაში მარცხდება ლიბერალური ნაციონალიზმი, ზედა ფენა ახდენს ნაციონალიზმის ცვლას და ამის შემდეგ ნაციონალიზმი ხდება ის, რაც ბევრისთვის დღეს ასოცირდება. ესა მემარჯვენე ნაციონალიზმი, რომელიც არის ელიტების დასაყრდენი იყო, გერმანულმა არისტოკრატიამ შეცვალა პროექტი და ამ პროექტის მიხედვით, თუ კი მაგალითად ფრანგი ხალხი გაერთიანდა მეფის სიკვდილით და მეფის სიკვდილის შემდეგ ჩამოყალიბდა გერმანია გაერთიანდა კაიზერის ირგვლივ. აი ეს ორი პრინციპი იყო განსაზღვრელი ნაციონალიზმის ისტორიაში. და თქვენ შეგაწყვეტინეთ უკაცრავად, ესე იგი ჩვენ ვის იდეოლოგიას ვეყრდნობით, ჩვენი გერმანულს. რატომ ესე იგი, იმიტომ რომ პირველ რიგში ბითვენ ბისმარკის წერს რომ არ ყოფილიყო გერმანელი მასწავლებელი, არ იქნებოდა გერმანელი ერი და პირველ რიგში ესე იგი თვითონ ილია ჭავჭავაძის მოღვაწეობის პერიოდი ემთხვევა სწორედ აი ნაციონალიზმის პერიოდს, ხო? ნაციონალიზმის პერიოდი ძირითადად არის 1860-70-იანი წლები, როდესაც ევროპაში შეიქმნა ერის სახელმწიფოები და მთავარი საკითხი რა იყო? მთავარი საკითხი საქართველოში იდგა ის, რომ ჩამოყალიბებულიყო ჯერ ერთიანი იდენტობა, ანუ ქართველებს ქონოდათ საერთო ესე იგი საერთო წარმომავლობის საერთო იდენტობის განცდა და ამაზე ბევრ რამეს აკეთებდნენ სწორედ ჩვენი ინტელექტუალური და კულტურული ელიტები მაშინ და ცოტა მოგვიანებით როდესაც ეს საკითხი ესეთი აქტუალური აღარ იყო ეს უკვე 1890-იან წლებში ჩამოყალიბდა პარტიები, რომლებიც უკვე პარტიების მიხედვით ვისაუბროთ, დიახ. ხო, ესე იგი პირველი პარტია საქართველოში, თუმცა უნდა ითქვას, რომ პირველი პარტია არა სოციალ-დემოკრატიული, არამედ დაშნაკური პარტია იყო, რომელიც ასევე ნაციონალისტური იყო, ოღონდ სომხური ნაციონალიზმის თვალსაზრისით და აი აქ ხდება ძალიან საინტერესო სიმბიოზი. ერთი მხრივ, ესე იგი, საკითხი დგას ისე რომ სოციალური პრობლემები მოგვარდეს და ესე იგი ინტელექტუალური ელიტა რომელიც აქამდე მოღვაწეობდა ხო 60-იან წლებიდან საუბრობს იმაზე რომ კლასთა შერიგება უნდა მოხდეს, ხოლო უკვე ახალი ესე იგი ახალგაზრდა თაობა მაშინდელი პირიქით საუბრობს იმაზე რომ მოხდეს აბსოლუტური ცვლილებები და რევოლუციის რომანტიზირებას იწყებს. თვითონ ჟორდანიას თავის მოგონებებში ცოტა მოგვიანებით უწერია რომ რატომ არ დაისვა სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში ნაციონალიზმის საკითხი. მაშინდა საქართველოს რო ნახოთ ხო როგორი იყო პირველ რიგში იყო ის რომ თბილისი არ ყოფილა
ეთნიკურად, ესე იგი, ჰომოგენური ქალაქი. 1955 წელს აღწერით მოხდა ქართულებისა და ეთნიკურად ქართულებისა და არაქართულების გათანაბრება ეგ ოფიციალური მონაცემებით. ანუ აქამდე უფრო მეტად ჭარბობდა, ესე იგი, ეთნიკურად არაქართული ელემენტი. შესაბამისად, თვითონ ნოე ჟორდანიაც იხსენებს, რომ ჩვენ რო ნაციონალისტური საკითხი წამოგვეწია წინ, ამით მოხდებოდა შიდა ეთნიკური დაპირისპირებები და ჩვენ პოლიტიკურ სარგებელს ამით ვერ ვნახავთ. ამიტომ საჭირო იყო ეგ ნაციონალიზმის გარკვეული მეორე ადგილზე გადასვლა იმისთვის რომ ჩვენ მიგვეღწია გარკვეული პოლიტიკურ მიზნებისთვის ეს პოლიტიკური მიზანი რა იყო მაშინდელი საზოგადოების ეს იყო იდეა რომ რუსეთის დემოკრატიზაციის შემთხვევაში შესაძლებელი იყო ესე იგი ფართო ავტონომიის მიღება შესაძლებელი იყო გარკვეული პრივილეგიების მიღება თვითმმართველობების მიღება და ასე შემდეგ თუმცა თავად ავტონომიის საკითხზე თავდაპირველად იყო პრობლემა რატომ სარგის კაკაბაძე ესეთი ისტორიკოსი მაშინ წერს რომ თვითონ გლეხებს ჰქონდათ შიში ავტონომიის და ეს შიში გამოწვეული იყო იმით რომ ჩვენ თუ ნახავთ როგორ ჩატარდა საქართველოში ბატონყობის გაუქმება 1864 წელს ხო აი ამ პერიოდში ქართულმა თავდაზნაურებმა ცოტა ცუდი როლი ითამაშეს ამ გაგებით, იმიტომ რომ ცდილობდნენ რაც შეიძლება გადაედოთ და საბოლოოდ 1817 წელს საბოლოოდ გაუქმდა ეს დროებითი ვალდებული გლეხის ინსტიტუტი, ხო? და შესაბამისად გლეხებს შიში ჰქონდათ რომ ავტონომიის მიცემის შემთხვევაში ჩვენი თავდაზნაურობა კვლავ აღადგენდა იმ წესებს და იმ ვალდებულებებს რაც აქამდე იყო. მე ბუდიშს გიხდით აზრი არ გაგიწყდეთ ჩვენ მსმენელი ველოდება კარგახანია მოვისმინოთ და განვაგრძოთ ნახოთ რა მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონებო, მოგესალმებით ბატონო ნუკრი. გამარჯობთ. ეს ორი შეკითხვა მაქვს. და პირველ შეკითხვას გარკვეულწილად უკვე პასუხი გაეცა. აი 1918 წელს საქართველოს დამოუკიდებელი გახდა 26 მაისს. მაშინ ეს უმრავლესობაში მოვიდა სოციალ-დემოკრატები. არადა ეროვნულ დემოკრატებს ყავდათ ესეთი კაი ფიგურები, ძლიერი ფიგურები როგორც იყო რევანს გაბაშვილი, სპირიდონ კედია. აი თქვენ როგორ გონიათ, ილია რო ყოფილიყო ამ დროისათვის ცოცხალი, შეეცებოდა თუ არა სურათი? და ახლა მეორე შეკითხვა მაქვს. თუნებას თემიდან გადავხევოთ ამ შეკითხვით. აი 1918 წლის დეკემბერში დაწყებული ქართულ სომხური დაპირისპირება, ომი დავარქვათ, ომი იყო. აი მაგის გამომწვევი მიზეზები ხო ვერ გვეტყოთ მაგაზე ბოდიშ თემას გადავუხავთ ჩვენ სხვა თემაზე საუბრობთ დღეს ნაციონალიზმზე უფრო ამ კუთხით მაგრამ დიახ თქვენ რაღაც ახსენეთ ის პარტია ალბათ საინტერესო ანუ ილია რომ ცოცხალი ყოფილიყო ძალიან საინტერესო მოდით ესე ვთქვათ რომ სოციალ-დემოკრატიული პარტია ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის განსხვავდებოდა იმით რომ სოციალ-დემოკრატიული პარტიის ფინანსური და ესე იგი ზოგადად რესურსი უფრო დიდი იყო რატომ იმიტომ რომ ეს იყო ინტერნაციონალური პარტია რეალურად რომელსაც გააჩნდა გარკვეული გარე დაფინანსებების. იმ დროს როდესაც ეროვნულ-დემოკრატიული პარტია ეს იყო ვიწრო, ესე იგი ქართული პარტია, რომელიც შიდა რესურსების არ გეულდა, ეს შიდა რესურსებიც არ იყო დიდი. შესაბამისად ეს პროპაგანდა აგიტაციის კულტურა და ასე შემდეგ უფრო ძლავრი იყო სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში და ცვლილებები შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ არა იმდენად მნიშვნელოვანი ჩემი აზრით იმ პერიოდისთვის, რომ ესე იგი ამას არჩევნებში დიდი გარდატეხი ის ქონოდა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ იმას რომ სოციალ-დემოკრატიულმა პარტია ჩამოყალიბდა პირველი ეს მამან მიცა დიდი ფორა სოციალ-დემოკრატიულ პარტიას პირველად პროპაგანდისტული ესე იგი და ესე იგი გაზეთები ჟურნალები სწორედ მათ გამოცეს ქართულ ენაზე და სწორედ მათ დაიწყეს პირველი მუშაობა არტიო ჯორჯაძე სოციალ-ფედერალისტური პარტიის ესე იგი ერთ-ერთი დამფუძნებელი იხსენებს რომ სწორედ აი ამ ფაქტზე მიუნიშნოს რატომ მოხდა რომ სოციალ-დემოკრატიული პარტია უფრო გავლენიანია ვიდრე სოციალ-ფედერალისტური ხო იმიტომ რომ ისინი უფრო ადრე ჩამოყალიბდნენ და მათ უფრო ადრე დაიწყეს მუშაობა ამ ორჩეულთან ვიდრე სოციალ-ფედერალისტურმა პარტიამ რომლის ესე იგი თავის დროზე სოციალ-ფედერალისტური პარტია აერთიანებდა ეროვნულ-დემოკრატიულ პარტიასაც
ესე იგი შესაბამისად პარტიული ცხოვრებაში უფრო ძლიერი და უფრო დიდი გამოცდილება ჰქონდა სოციალ-დემოკრატიულ პარტიას და შესაბამისად ესეთი დიდი ცვლილება ჩემი აზრით ეხლა ყველაფრის დაშვება შეიძლება ესე, მაგრამ იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც მაშინ იდგა, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ესე დიდი ცვლილება ყოფილიყო. ცვლილებები იქნებოდა, რა თქმა უნდა. ეხლა მეორე შეკითხვა ქართულ-სომხური ურთიერთობა ეს პირდაპირ ნაციონალიზმის საკითხს უკავშირდება. როდესაც დაიწყო საუბარი თუ როგორი უნდა ყოფილიყო საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ტერიტორია, აქ სწორედ ნაციონალურ საკითხზე დადგა, ესე იგი მიდგა ჯერი მაგაზე. როგორ ესე იგი პირველ რიგში რაღაცა იურიდიული საბუთი გვჭირდებოდა რა ტერიტორიაზეც ჩვენ ვახდენდით დამოუკიდებლობას. ეს იყო პირველი თბილისის გუბერნია და ქუთაისის გუბერნია რამოდენიმე ოკრუგით. მაგრამ ქართულმა ესე იგი და მათ შორის სომხებმაც დააყოს ესეთ პრინციპად. უდავოდ ქართულ და უდავოდ სომხური ტერიტორია და პრეტენზიული ტერიტორია. ესეთი პრეტენზიული ტერიტორია იყო ლორეს ოლქიც და პრინციპი როგორი იყო შეთანხმება. და ეგ პრინციპი როგორც ჩანს კი არ გაამართლა ამ პრინციპმა, იმიტომ რომ მთელი რიგი კონფლიქტები გამოიწვია. იქ სადაც ჭარბობდა ეთნიკური ქართველი, ის ტერიტორია უნდა ყოფილიყო, ესე იგი საქართველოს შემოდგომაში, ის ტერიტორია რომელიც სადაც ჭარბობდა სომხური მოსახლეობა და პირიქით. მაგრამ როგორც კი დამოუკიდებლობა გამოცხადდა, არ იმუშავა ამ პრინციპმა. და ესე იგი ეს შეთანხმება რო ვერ მოხდა, კონფლიქტი დაიწყო. საბოლოოდ ეს კონფლიქტი დამთავრდა იმით, რომ ლორეს ოლქი გამოცხადდა, ესე იგი ნეიტრალურ ტერიტორიად, სამი თვე ქართული მხარე აკონტროლებდა, სამი თვე სომხური მხარე აკონტროლებდა, ეს ტერიტორია ზოგადად არ არსებობს, ხო? და ერთი ისტორიკოსია ერიკ ჰობსბაუმი, რომელიც სწორედ აი ამ პერიოდზე წერს, რომ 90-იანების წლების კავკასიური და ბალკანური ნაციონალიზმი იყო დაუსრულებელი, ესე იგი ნაციონალური საკითხების გადაჭრილობა, რომელიც დაიწყო 1918 წლიდან. ანუ ეს პრობლემები, ეს ნაციონალისტური პრობლემები, რომელიც ჩვენ გვაქვს 90-იან წლებში, დაიწყო სწორედ აი ამ პერიოდში. აი ბოლშევიკები და მენშევიკები ეს პარტიები როგორ აღიქვამდნენ? ხო, ანუ ესე იგი ეხლა როგორი იყო ნაციონალიზმი? როგორი იყო საკითხი, ხო? ანუ ბოლშევიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი სტალინის ცნობილი ის, ხო? წერილი მარქსიზმი და ნაციონალიზმის საკითხი. ისინი უყურებდნენ ნაციონალიზმს როგორც რაღაც გარკვეულ, ესე იგი, ევოლუციის ეტაპს და არა მიწას. და სტალინმა დაყო პრინციპებად როგორი უნდა იყოს რა უნდა კონდეს ერს, რომ ითვლებოდეს ერად. რა თქმა უნდა, ესეთი უნივერსალური პრინციპები არის არასწორი ნაციონალიზმის შემთხვევაში, ხო? მაგრამ აი სწორედ ის, რომ რაღაცა ჩარჩოები შექმნა, ამით უყურებდნენ იმას, თუ ვინ იყო ერი და ვინ არ იყო ერი. ვინ იყო ჩამორჩენილი ის კულტურული ესე იგი ნაწილი. სხვადასხვა 1934 წელს შეიქმნა ესეთი პრინციპი საბჭოთა კავშირში. და ეს ნაციონალისტური პრინციპზე იყო აგებული, სადაც არსებობდა მაღალი კულტურის ერები და დაბალი კულტურის ერები. ესეთი მაღალი კულტურის ერებში შევიდნენ რუსები, რა თქმა უნდა, ქართველები, სომხები, აზერბაიჯანელები. და პრინციპი როგორი იყო? თუ რუსული კულტურა არის მაღალი კულტურის, ესე იგი, ერი, მათ კულტურა უნდა შეიტანოს და გააკულტუროს, მათ უფრო დაბალი კულტურის ერები, ესენი არიან უკრაინელი, ბელარუსები, ცენტრალური აზიის ქვეყნები. საქართველოს შემთხვევაში ეს 2 წელი იმუშავა ამ პრინციპმა, 2016-ში გაუქმდა. საქართველოს შემთხვევაში ქართველები იყვნენ უფრო მაღალი კულტურული ერი, რომლებიც ამ ტერიტორიაზე მცხოვრების სხვა ერების, ესე იგი, კულტურული აღზრდა უნდა ეთავათ. ანუ ეს საბჭოთა პრინციპი. საინტერესო პრინციპია ეს, მე არ ვიცოდი ეს. სხვა განმავლობაში იყო ასეთი, ხო? 34-36 წლებიო კი ბრძანად განსაკუთრებით საინტერესო იქნება თავად მაღალი კულტურის ერებს შორის დამოკიდებულება აი ამ პრინციპით, რასაც ახლა ეს ალბათ ის ქვეის არის. ხო, ანუ ესე მოდი ჯერ ვთქვათ რა იყო რას ქვიდან მაღალ კულტურულ ერად, ხო? ეს არის ძალიან პროგრესისტული იდეა, რომლის მიხედვითაც განვითარების ერთადერთი საფეხური არის ის საფეხური, რომელიც მარქსმა შემოიტანა აი მაგ ფორმაციის თეორიების მიხედვით, ხო? ანუ ვინ არის მაღალი კულტურის ერი? მაღალი კულტურის ერი არის ის, ვისაც სოციალიზმი უკეთესად ესმის.
ასე იგი შესაბამისად, ვისაც ნაკლებად ეს, ანუ ვიც უფრო ჩამორჩენილია და ვიც უფრო საფეხურეობრივად უფრო ნაკლებად განვითარებული, შესაბამისად შეიძლება კაპიტალისტური ფერებით მივიჩინოთ უფრო ნაკლებად განვითარებული ამ პრინციპით. სწორედ ამ კაპიტალისტური და შეიძლება თქვა უფრო არქაული ერების ინტეგრაცია და აღზრდაში მიიღოთ მონაწილეობა ამ მაგალ ერებს. ის არის სოციალისტური პრინციპი. მოდით ამ ეტაპზე გავჩერდეთ კიდევ ერთ მსმენელს მოვუსმინოთ და მე მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. თემა უდაოდ საინტერესოა და აუცილებელია თავაზე საუბარი, რაც შეიძლება ხშირად მით უკეთესი, მაგრამ მე ხო გარკვეულ პერიოდზე ვერ ვისაუბრებ რასაკვირველი, იმიტომ რომ თქვენ ეს იცით მშვენივრად და მე ნაკლებად. მაგრამ მე უფრო ზოგადი კითხვა აქვს ბატონო ნუკრი თქვენთან. აი დამოუკიდებლობა, აქაც ხომ არ იკვეთება ეს მახასიათებელი ერის დამოუკიდებლობისა, აი წმინდა სამი სიტყვიდან ენა მამული საწმუნოება. და ხომ არ ხდება აი ხელყოფა ერთი ერის, ერთი ქვეყნის მიერ მეორე ქვეყნისა, მოდი ასე ვთქვათ, როცა ხდება ხელყოფა აი ამ სამიდან ერთ-ერთისა. და მეორე კიდე და ხშირად მიფიქრი ამაზე, რატომ იცით, აი შეტევა ხდება ან მამულზე, ან ენაზე, ან საწმუნოებას და რაღაცა რყევები აი ამ დღევანდელ სიტუაციაში, ხო? რაღაცა რყევებს მე მგონი აი სამივე მახასიათებლები განიცდის ჩვენ შემთხვევაში. და მეორე კიდე დამოუკიდებლობა გასაგებია ბატონო ნუკრი, მაგრამ იქნებ თავისუფლება ხომ არ არის უფრო როგორ გითხრათ, აი უფრო წმინდა და უფრო მიუწვდომელი და უფრო რთულად მისაწვდომი. აი ეს ამ თავისუფლება დიდებული რამ სამკაული, თუმცა ყველას როდი უხდება ეს გოეთეს ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ მე მადლობა ნინო თქვენს ამ ფრაზისთვის. სიამოვნებით დაველოდები ახლა ნუკრის პასუხს, იმიტომ რომ ვინცაც ინტერნეტში მის პერიოდულად მის მიერ გამოქვეყნებულ წერილებზე მიუწვდება ხელი კულტურული იდენტობის გარეშეც რომ დაგვტოვა ნაციონალიზმმა გარკვეულ ეტაპზე. მე გავიცანი ამ წერილს და ძალიან საინტერესო ნიუანსები, ასე რომ მსმენელის კითხვასთან თანხმდით ძალიან ბევრი სიახლეა ამ წერილებში. აი თუნდაც ის რომ საბჭოთა პერიოდის ეს სხვა გადაცემის თემა, მაგრამ საბჭოთა პერიოდის რომ ვერ დავახციეთ თავი, ასე ვთქვათ, ცნობიერები დაახლოებით ეს აზრია გატარებული და კარგი მიმართულება მოგვცა მსმენელმა დამოუკიდებლობასა და თავისუფლებას შორის გაგვივლოს ყვარი. ესე იგი, მე ხარ როგორ მესმის ამას ვიტყვი. ჯერსეთ მოდი პოლიტიკურ თეორიაზე შევხედოთ თავისუფლების ეს, ხო? ერთად გამოიყოფა ორი თავისუფლების, ესა პოზიტიური და ნეგატიური. პოზიტიური არის რაღაცისთვის თავისუფლება, ნეგატიური არის რაღაცისგან თავისუფლება. თანამედროვე სამყარო ხასიათდება ლიბერალური, ესე იგი, დისკურსის და ლიბერალური იდეოლოგიის ჰეგემონიით, რომელიც მთლიანად აგებული არის ნეგატიურ თავისუფლებაზე, ანუ რაღაცისგან თავისუფლებას. ეს რაღაცა მე-18 საუკუნეში იყო ეკლესია თავდაპირველად, მცირე სხვა რელიგიური ჯგუფების წარმომადგენლებს ბრიტანეთში უნდა დომინანტ ეკლესიისგან თავისუფლება, შემდეგ ეს იყო სახელმწიფო და ბაზრის თავისუფლებაზე იყო საუბარი, შემდეგ ინდივიდის. სულ მოგვიანებით გლობალიზაციის პერიოდში გახდა ის, რომ მოდი ერებისგან თავისუფლება, ანუ ადამიანი რომ ინტერნაციონალური ადამიანი ხო და დღეს უკვე არის აი გენდერისგან თავისუფლების საკითხი, ადამიანი, ანუ ტრადიციულ ღირებულებებში გენდერი არის ბუნებრივი მოცემულობა, ხოლო პოსტმოდერნულ ღირებულებებში, ლიბერალურ ღირებულებებში გენდერი არის არჩევანი შენი. შენ გინდა ისეთი იქნები, გინდა ასეთი იქნები. შესაბამისად, ეს პროექტი, ლიბერალური პროექტი, პოსტმოდერნული პროექტი ეწინააღმდეგება გარკვეულ ისტორიულ ტრადიციებს. ისეთ ქვეყნის, როგორიცაა საქართველოში, და რატომ ეწინააღმდეგება ეს? იმიტომ რომ არსებობს ერების კატეგორია, რომელსაც ეწოდება ლიბერტანიანულ ერებს. და უნდა ვთქვათ, რომ არ არსებობს ესე უნივერსალური ისტორია. იმიტომ რომ ჯერ კიდევ შპენგლერმა ტოიმმა თქვა, რომ კაცობრიობა არ ვითარდება ერთი მიმართულებით, სწორხაზოვანი მიმართულებით. არ შეიძლება ესე კაცობრიობას განვითარებას. ვითარდება სხვადასხვა ცივილიზაციებით და ეგ ცივილიზაციები ქმნიან თავიანთ განსაკუთრებულობას და საერთო ჯამში კაცობრიობა ესე ვითარდება, იმიტომ ერთ სფეროს არ ვითარდება ერთი ცივილიზაცია, მეორე სფეროს მეორეც და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანთროპოლოგიურად, ანუ ჩვენი მდგომარეობით, გარკვეული წინააღმდეგობაში მოდივართ აი ამ ლიბერტანიანულ გაგებასთან, აი ამ თავისუფლების გაგებასთან. რატომ? იმიტომ რომ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია გარკვეული, ესე იგი, მიწასთან წარსულთან ურთიერთობა, ვიდრე ესე იგი გამოკვეთილი ინდივიდი. ესე იგი,
გარკვეული ძველ ბერძნებთან ესე კავშირი გვაქვს ამ ხრივ, რატომ? იმიტომ რომ ვინ იყო ესეთი უწარსულო ინდივიდი, ხო? ამ ესეთ ადამიანს უწოდებენ იდიოტოს. ანუ რომელსაც არ გააჩნდა წარსული და რომელიც არის ჩვეულებრივი ინდივიდი, ვინ იყო ბერძენი მოქალაქე. ბერძენი მოქალაქე იყო ის, ვინც დაარსა ესა თუ ის პოლისი, მისი შთამომავალი. და აი ამ საერთო კოლექტიურ ცნობიერებაზე იყო აგებული ბერძნული სამოქალაქო საზოგადოებაც. ანუ ვინ იყვნენ მოქალაქეები? მოქალაქეები იყვნენ კოლექტიური მესაკუთრეები პოლისის. შესაბამისად, ჩვენთანაც გარკვეული მსგავსი განცდა არის, რომ ჩვენ არ ვართ მარტო რაღაც გამოყოფილი ინდივიდები, ჩვენ ვართ გარკვეული, ესე იგი, მატარებლები აი იმის, რაც ჩვენამდე დაიწყო. შესაბამისად ეს სამი ფრაზა ეხლა რომელიც ახსენეს ეს რეალურად ილია ჭავჭავაძემ კი ჩამოაყალიბა, მაგრამ ზოგადად აქამდე არის ჩამოყალიბებული ჯერ კიდევ მე-11 საუკუნეში, რომ როდესაც ესე იგი რაღაც სახეცვლილია. კი, მოდერნულია რა თქმა უნდა, მაგრამ მოდერნიზმის პროექტის ნარატივია, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ეგეთ სამ პრინციპს, როდესაც ეს პოსტმოდერნულ სამყაროში ვცხოვრობთ, ესეთ პრინციპებს გარკვეულწილად ეჭვის თვალით უყურებს თანამედროვე პოსტმოდერნული ფილოსოფია. შესაბამისად, წინააღმდეგობაში მოდივარ და ამ წინააღმდეგობაში მოსვლის დროს ჩვენი ერთადერთი ესე იგი გადარჩენს არ ვიტყვი, მაგრამ ვიტყვი, რომ ესე იგი გაანალიზების საშუალება არის ის, რომ ჩვენ გავიაზროთ, ჩვენ რომელ ცივილიზაციას ვეკუთვნით და ვეკუთვნით თუ არა რომელიმეს თუ ვართ გარკვეული სიმბიოზია, ესე ვთქვა. აი თქვენი აზრით რომელს ვეკუთვნით? და კიდევ ერთი კითხვა, ანუ ნაციონალურ სახელმწიფოსა და ტრადიციულ სახელმწიფოს შორის სხვაობაზე დავფიქრდი ახლა. ой დიდი განსხვავებებია. ძელი თემაა და ხო. პირველში მოდი ესე ვთქვათ, რა ყველა ნაციონალური სახელმწიფო არის ერთნაირი. რატომ? იმიტომ რომ ყველა ნაციონალურ სახელმწიფოში არის თავი განსხვავებული პრინციპი არის ერის ნება, ანუ ლეგიტიმაციის წყარო. შესაბამისად, ყველა ერი სახელმწიფო იგება აი ამ ძირითადი ეთნიკური ბირთვზე. იმდროინდელ როდესაც ტრადიციული სახელმწიფოები როგორც წესი, მცირე გამონაკლისების გარდა არ იგებოდა ესეთი ეთნიკურ, ესე იგი, პრინციპზე, ეს ერთი მომენტი, მეორე ერის სახელმწიფოების თავი დამახასიათებელი არის ის, რომ ის შეიქმნა მოდერნში. მოდერნის პროექტი და ტრადიციული სამყაროს პროექტი განსხვავდება იმით, რომ მოდერნში ხდება კონსტრუირება, ანუ ელიტები ახდენენ გარკვეულ ცვლილებებს საზოგადოებას. იმდროინდელ როდესაც ტრადიციულ საზოგადოებაში მსგავსი რესურსები არ გააჩნიათ ელიტებს და ეს ყველაფერი იგება ისტორიულ კანონზომიერებების მიხედვით, ისტორიის შემთხვევითობების მიხედვით. შესაბამისად, ის გარკვეული ბუნებრივი მდგომარეობა არის, ეს კიდე არის კონსტრუირებული ადამიანის მიერ ჩარევის შედეგად შექმნის საზოგადოებები და წარმოდგენები. ერთი მსმენელია. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბრობთ, როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა. მაგრამ ერთი უბრალო ის ძალიან უბრალო, რა თქმა უნდა, ჩემი პირადი აზრი მინდა გითხრათ, რომ დღეს ისე ვითარდება მოვლენები, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ მსოფლიოში, რომ ეს თავისუფლება შეუცვალეს, მე მგონი, თავისუფლება მიწისაგან აღარ გვინდა ეს ჩვენი მიწა, თავისუფლება ოჯახის საძირკველი ინგრევა აღარ გვინდა გენდერულ თანასწორობაზე საუბრობთ ისეთი ფორმით, რომ აუცილებლად ეს ამას დაარტყავს თავისთავად ხათია, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ყველაფრისაგან ესეთი განთავისუფლება, როგორც თქვენ საუბრობთ, ასეთ პატარა ეს როგორც ჩვენ ვართ. რას მოგვიტანს? ჩვენ ხომ არ ჯობდა ისე როგორც ვიყავით გეორგიანელები, როგორც ვიყავით ტრადიციული ქვეყანა. აი ამისკენ რაღაც იდეოლოგია მიდიოდეს, რომ აი რამდენიმე წელიწადში ქართველები უმრავლესობაში აღარ ვიქნებით და სრულიად შესაძლებელია როგორც გვეუბნებიან, მოითხოვოს ჭარბმა ერმა, ვინც აქ ცხოვრობს, რეფერენდუმი და სრულიად გამოუცვალოს სახელი, რახან ქართველები არიან და ერქვათ, ნუ ვინც იმეტებს არ ვიცი აზერბაიჯანი, არ ვიცი არც ჩვენზე არ ვიტყვით და როგორ რას იტყვით თქვენ ამაზე? ჩვენ ხო ეს საფრთხეებს გვაქვს. ხო, პრინციპში ვიდრე ჩვენი სტუმარი გიპასუხებთ, ჩვენ სწორედ რაც რომ არაფრისგან გათავისუფლებაზე არ ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ დღემდე ისტორიის ქარცეცხლში როგორ მოვედით, რა გვინდა, რა გავიარეთ და რის გავლას ვაპირებთ ახლა. ლიბერტარიული პროექტი არის შინაარსიდან თავისუფლება.
ანუ ადამიანის თავისუფლება გარკვეულ შინაარსებისგან და ეს მოდი ესე ვთქვათ, არის ესეთი მოაზროვნე კარლ პოპერი, რომელიც აქვს ესეთი ნაშრომი, რომელიც არის აგებული მთლიანად ლიბერტარიანული აზროვნება, ღია საზოგადოება და მისი მტრები. სადაც წერს, რომ ყოველგვარი ესეთი იდეა არის გარკვეული ტოტალიტარიზმის შემცველი და შესაბამისად ადამიანის საზოგადოებამ არ უნდა შექმნას ესეთი იდეები, უნდა იყოს გარკვეული დაყოფილი ინდივიდები და ინდივიდებმა თვითონ მიიღონ გადაწყვეტილებები. აი ამ პრინციპებზე კარლ პოპერის პრინციპმა ძალიან ესე იგი ნიშნულად იმოქმედა ლიბერალურ თანამედროვე ლიბერალურ ერებულობაში. რატომ დავყოფ რა მე-19 საუკუნის ლიბერალიზმი მთლიანად იყო აგებული როგორც გითხარით ნაციონალისტური ლიბერალიზმი. როდესაც ჩვენ საუბრობთ რომ ილია ჭავჭავაძე იყო ლიბერალი, კი, გარკვეულწილად იყო ლიბერალი, მაგრამ მაშინდელი ლიბერალიზმი აბსოლუტურად განსხვავდება ვიდრე დღევანდელი ლიბერალიზმი. მაშინდელი ლიბერალიზმი თავისთავად მოიცავდა ნაციონალიზმს და გარკვეული სოციალიზმის ელემენტებსაც. შესაბამისად, თანამედროვე ლიბერალიზმი მთლიანად აგებული არის ინდივიდის თავისუფლებას და ყოველგვარ მაგ პრინციპებს უარყოფს იდეის პრინციპებს, იდეის ბატონობის პრინციპებს უარყოფს. შესაბამისად, ეს საკითხი დგას ჩვენი დისკუსიის, ესე იგი, მთავარი ერთ-ერთი პრობლემა, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ არ ვქმნით აი ამ ჩვენივე დისკუსიებს. ჩვენ იქნება სადღაც ეს ცოდნის ცენტრები არის სხვაგან და ჩვენ უბრალოდ ჩვენთან უნდა შემოდის ეს როგორც უკვე შექმნილი ფორმა. ანუ ჩვენ თვითონ არ ქმნით ამას ჩვენთან დაუბრუნდეთ რა ჩვენ თემას ჩვენ არა გვაქვს ბევრი დრო და მაინც მინდა მენშევიკებზეც მინდა გკითხოთ ჩვენ შევჩერდით ბოლშევიკების ნაციონალიზმზე ძალიან საინტერესო ის მოგვიტანეთ რომ თურმე იმიტომ ყოფილვართ მოწინავე ქვეყნების ასე ვთქვათ სიაში ნუსხაში რომ ჩვენ ვიყავით ვთქვათ სოციალისტური შეგნების ხო მაღალი კულტურის ამ შემთხვევაში აი მე ეს თუმცა უკვე უნდა დავბრუნდეთ აი მენშევიკებთან რა ხდება ამ დროს ხა ბოლშევიკური იდეები თუ კი დავასრულეთ თქვა ნაციონალისტური მენშევიკებთან ესე იგი არის ესეთი ძირითადად გამოყოფ ორი ინტელექტუალის მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის დასაწყისის მიხაკო წერეთელზე და აკაკი ჩხენკელის მიმოწერას არ ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მიხაკო წერეთელმა დაწერა ნაშრომი ერი და კაცობრიობა, ხოლო ჩხენკელმა გააკრიტიკა. ჩხენკელი როგორც ესე იგი სოციალ-დემოკრატი აკრიტიკებდა მიხაკო წერეთელს იმაში, რომ ის ხედავდა ერთს როგორც გარკვეულ ისტორიულ პროცესს ევოლუციის გზას. და მათ თვლიდა რომ ერი არა ისტორიული განვითარების რაღაცა ევოლუციის გზა კი არ არის, არამედ ეს არის კულტურული ერთობა. ანუ ნიშნულობა არ აქვს წარმომავლობას, ნიშნულობა არ აქვს ესე იგი ადამიანის დაბადებისაგან, თუ კი ის კულტურულად არის ქართული კულტურული მარკერი რა არის, ეს არის ის სამი პრინციპი რაც ილია ჭავჭავაძემ თქვა, ხო, შეიძლება დავამატოთ ამ სამ პრინციპს, ან გამოვაკლოთ, ან რაღაცა შეეცოთ მაგას ესე იგი სხვა თეორეტიკოსი სხვადასხვანაირად აკეთებდა, მაგრამ თუ კი ამ პრინციპების მატარებელია ის ქართული, ესე იგი აქ ეს ქართული აზროვნება, მაშინ ის რომელ წარმომავლობის ეს არ უნდა იყოს, უკვე არის ესე იგი იმერის ნაწილი. მაგრამ აი საინტერესოა, როდესაც ისინი სათავეში მოვიდნენ, როგორ პოლიტიკას ატარებდნენ. ფორმალურად ყველა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლს ჰქონდა უფლება საკუთარ მშობლიურ ენაზე გამოსულიყო ესე იგი პარლამენტში და სიტყვა წარმოთქვა ამის შესახებ. მაგრამ როდესაც გამოდიოდნენ ამას მოყვებოდა დიდი ესე იგი უკმაყოფილება, აჩერებდნენ ესეთ ადამიანს, აწყვეტინებდნენ და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ვერ ახორციელებდა აი ამ უფლებებს. ამის გარდა ჯარში იგრძელებოდა რუსული, ესე იგი რუსული ლაპარაკი, რუსული ტერმინები, მაშინ გარუსებული იყო ძირითადად საქართველოს. მუდმივად ხდებოდა ქართული ენის შედინება. ანუ გარკვეულ ნაციონალისტური პოლიტიკას თავად ატარებდა სოციალ-დემოკრატიული პარტია, ანუ ქართველიზაციის პოლიტიკას ატარებდა იმის მიუხედავად, რომ შინაარსობრივად მემარცხენე ინტერნაციონალისტური იდეების ერთგული იყო, რეალურ პოლიტიკაში ის ატარებდა ნაციონალიზმის საკითხებს. ამას ემატება კიდე ერთი საინტერესო საკითხი, როდესაც საკითხი დგება ამა თუ იმ აი იგივე სომხებთან კონფლიქტში, რეალურად იმ პრინციპით, რა პრინციპითაც შეთანხმდნენ სომხებთან, ლორის ოლქი უბრძოლოდ უნდა გადაეცათ, იმიტომ რომ იქ ეთნიკურად სომხები ჭარბობდნენ. მაგრამ
არ გადაცეს ეს ოლქი და მოუწიეთ ომი ამის გამო. ანუ ნაციონალისტურ ეთნიკურ კონფლიქტზე წავიდნენ ყველაზე მემარცხენე პარტია საქართველოში. აი ეს მომენტი ჰქონდათ, თუმცა თეორიული ბაზა მაინც თეორიული ბაზაზე საუბრობ. ჰქონდათ კულტურული ნაციონალიზმის მიმდევრები იყვნენ ვიდრე პოლიტიკური ნაციონალიზმის, მაგრამ რეალურ პოლიტიკაში ნაციონალიზმის ელემენტებს ხედავთ. ჩვენ გადაცემის დასრულებამდე არც თუ ისე ბევრი დრო დაგვრჩა, ნინო, სულ რაღაც 5 წუთი და აუცილებლად უნდა ვკითხო ჩვენ სტუმარს. ისტორია ზუსტი მეცნიერებაა? არა, რა თქმა უნდა, არა ზუსტი მეცნიერება, ისტორია ვითარდება. ხო, ეს იმიტომ რომ არსებობდა იდეოლოგიური ჭეშმარიტებები იმ პერიოდში და იდეოლოგიურ ჭეშმარიტებებს ემსახურებოდა ისტორიაც. არ არის ზუსტი მეცნიერება, ეს არც ერთ ჰუმანიტარული, ესე იგი, მეცნიერება არა ზუსტი მეცნიერება, ეს ანიშნავს რომ ესე იგი ისტორია არაა მეცნიერება, ისტორია არის მუდმივი გარკვეული ინტერპრეტაციის და ცოდნის დაგროვების შედეგი. კაცობრიობა ვერ დააგროვებს იმდენ ცოდნას, რომ თქვათ რომ მომავალში ის ვეღარ დააგროვებს. შესაბამისად ეს ცოდნები რაც უკვე დაგროვებული, ამ ცოდნას კიდე დააშენდება გარკვეული თეორიული ბაზები და შესაბამისად ეს მუდმივი განვითარება, მუდმივი ევოლუციის პროცესია ისტორიულ მეცნიერებაში. ამიტომ არ ხდება ერთი სკოლის ჰეგემონია, ხო? ამიტომ არის რომ თავდაპირველად პროვიდენციალიზმი, შემდეგ ესე იგი სხვადასხვა სკოლები, ჰეგელი, მარქსი, მერე ანალების სკოლა, პოზიტივიზმი, ასე შემდეგ უამრავი სკოლა არსებობს და ეს სხვადასხვა სკოლა მარქსის სახელი რამდენი ხანი არ მომისმენია უკვე და ეს მე რაღაცა უცნაურად მოვხვდა ორში, თუმცა ალბათ აქვს რაღაცა ნაშრომები. საკმაოდ მძლავრი ნაშრომები, განსაკუთრებით პოლიტეკონომიკის თვალსაზრისით, მისი ეს იგი უარყოფა არის აბსოლუტურად მცდარი, მაგრამ ჩვენ ესე იგი უნდა განვასხვაოთ საბჭოთა მარქსი იმ მარქსისტულ ტრადიციებისგან, რომელიც დასავლურ ევროპაში ესე იგი გავრცელებული არის, იმიტომ დასავლურ ევროპული ინტელექტუალური აზრი სამ მოაზროვნეს დაეყრდნო ყოველ შემთხვევაში ეს იყო ერთი მარქსი, ნიცშე, ფროიდი. აი ამ სამზე შეიქმნა სწორედ ის ფრანკფურტის სკოლა გერმანიაში, შეიქმნა ის მიშელ ფუკო და ასე შემდეგ. დალემ მინდოდა გვესაუბრო, მაგრამ ბუნებრივია ვერ მოვასწარით. მოდით ერთგვარად ჩვენი მომდევნო შეხვედრისთვის ანონსად დავტოვოთ ფრაზა ისტორიის, ფრაზა კი არა და საერთოდაც გაგება ისტორიის ფილოსოფია. ერთგვარად რომ განმარტოთ ამ ეტაპზე, ხო, რა სამუშაოები და ფრანგულ სკოლამდე. რას ვიკვლევთ და ხო, ანუ არსებობს მოსაზრება ზოგადად ისტორიის ფილოსოფია ჩავარდა და რატომ იმიტომ ისტორიის ფილოსოფიის მიზანი რომ პირველად ეს სიტყვა იხმარა ვოლტერმა, იყო ის რომ მას წამდა რომ კაცობრიობის ისტორია არის რაციონალური, ესე იგი რაციონალური ელემენტი არის იქ და შეიძლება რაციონალიზმის გონების ესე იგი საშუალებით ჩვენ მივხვდეთ ისტორიის განვითარების კანონზომიერებას და დავადგინოთ თუ სად მიდის ეს ისტორია. აღმოჩნდა რომ ესეთი მიმართულება შეიძლება არც ესეთ ისტორიას და გარკვეულ ქაოტური არის ამ თვალსაზრისით და შესაბამისად ესე იგი ანუ ისტორიის ფილოსოფიის მთავარი მცდელობა იყო ის რომ დაედგინა თუ რა რაციონალური პრინციპებით ვითარდება ისტორია. ეს მოდერნის პრინციპია, სადაც რაციონალიზმი და გონის ესე იგი აბსოლუტიზაცია ხდება. Postmodernში ეს გადაიხედა ეს მომენტი. შესაბამისად ჩვენ გვაქვს ორ სხვადასხვა ტრადიციასთან, ინტელექტუალურ ტრადიციასთან საქმე და ნახოთ აი მომავალში როგორ განვითარდება ეს ისტორიის ფილოსოფია. თავი არის ის რომ ისტორიის ფილოსოფიის თავდაპირველი მიზანი იყო, როგორც მოახსენეთ, ისტორიის რაციონალური გაგება და აი ამ გაგების შედეგად მომავლის კანონზომიერების დანახვა. თუმცა რთული ალბათ სუბიექტივიზმის გამორიცხვა ამ ვითარებაში, მაგრამ ეს ალბათ სხვა გადაცემის თემაა. ჩვენ შეგვიძლია მომავალში აუცილებლად შევხვდეთ და ვისაუბროთ ამ თემებზე, კა დავასრულოთ. დღევანდელი შეხვედრისთვის რა თქმა უნდა მადლობა გადავუხადოთ ჩვენი გადაცემის სტუმარს ნუკრი შოშიაშვილს მასპინძლობდით დღეს ამ ეთერში. მსმენელს გამორჩეული მადლობა ინტერესისთვის. გადაცემას უძღვებოდით ჟურნალისტები ნინო დათუკიშვილი და ტალახაძე. ამ ჩანაწერის მოსმენა დღესვე ღამით ამავე ტალღაზე 23 საათსა და 10 წუთზე იქნება შესაძლებელი. ნახვამდის.